ჩემო ძვირფასებო, ჩემო ქართველებო, ჩემო საქართველო, ჩემო ქართლელებო, კახელებო, იმერლებო, მეგრელებო, გურულებო, სვანებო, აჭარლებო, რაჭველებო, თიულებო, ფშავლებო, ხევსურებო, მოხევებო, გილოცავთ დამდეგ 2015 წელს. ჩემო შიდა და გარე საქართველო, ჩემო ემიგრანტებო, დაესწარით მრავალს ყველა. ეს წელი იყოს ყველა იმედის და სურვილის ასრულების წელი და ღმერთი გფარავდეთ ყველგან და ყოველთვის. ინებოს უფალმა, რომ მომავალ წელს თუ არა გამთლიანებული, გამთლიანებისკენ გადადგმული, ქვეყნის გამთლიანებისკენ გადადგმული სერიოზული ნაბიჯები მაინც გვენახოს ამ ქვეყნისათვის. გისურვებთ წარმატებებს, გისურვებთ კიდევ ერთხელ ყველაფერს საუკეთესოს. ასევე მინდა არ გამოვრჩეს ჩემი ინტერნეტ მეგობრები, რომელთანაც ყოველდღიური კონტაქტი მაქვს, რომელთანაც ყოველდღე მაქვს ხინის და ჭირის გაზიარების დეტალები. მე მინდა ყველას უკალებლი უსურო საქართველოს დიდი ერთი და მთლიანი საერთო ბედნიერება. ვინაიდან ცალკე აღებული ბედნიერება არ არსებობს. არ არსებობს ბედნიერება ისეთი, როდესაც შავჯიპოსანი მთავრობის წევრები ყავს ერთის მხრივ, ხოლო მეორეს მხრივ საქართველოს ნაგვის ურნებთან კვარტეტში ჩხუბობენ ვირთხები, კატები, ძაღლები და ადამიანები. მე მინდა დამთავრდეს და 2014 წელს გაყვეს ეს გაუგონარი უსამართლობა და კიდევ ერთხელ ვისურვო და გისურვოთ თითოეულ თქვენთაგანს ყოველივე საუკეთესოს დასაწყისი 2015 წელს. გასაგებია, რომ ყველაფერი უცბად კარგად მომავალი ერთი წლის მანძილზე ვერ იქნება, მაგრამ კონტურები მაინც აქეთკენ მიდის საქართველო ჯერ გადარჩენის და მხოლოდ გამთლიანების შემდეგ უკვე გამთლიანება აღდგენა აღორძინებისკენ გამოჩენილიყოს და თვალნათლივ დასანახი ყოფილიყოს თითოეული ამ ქვეყნის მოქალაქისათვის. გილოცავთ ჩემო გარე და შიდა საქართველო, ჩემო ემიგრანტებო, ისევ და ისევ მოგიკითხავთ, მოვიკითხავ ყველას დიდი სიყვარულით და უსურვებ ღვთის წყალობას, რომელსაც მოაქვს ხვავიც, ბარაკაც, ჯანმრთელობაც, ბედნიერებაც და ყოველივე საუკეთესო პოზიტიური, რაც კი კაცობრიობას აღუქვამს პოზიტიურად და საუკეთესოდ. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ, ამტანობის უნარი მოგცეთ აი ამ უმძიმეს ჟამს ქვეყნისათვის, ქვეყნის მდგომარეობიდან გამომდინარე და მე იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა გაბწყინდება და ამ გამწყინების მოწმე თითოეული ჩვენთაგანი გავხდებით ძალიან მალე. გაიხარეთ და გამრავლდით, გაგიმარჯვებთ, დაგლოცავთ აი ამ ერთი ჭიქა ღვინით, გადაგეგზელებთ სრულიად საქართველოს. ვიმეორებ, შიდა და გარე საქართველოს. გაიხარეთ.